რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი მოქალაქის, ჩვენი ექიმების, თქვენი ყოველას ერთად დამსახურება დღეს თუ გუშინ თბილისი, ბათუმი ევროპაში ყველაზე სუფთა ქალაქებად გამოცხადდა. სახელმწიფოები, რომლებიც ჩვენზე ეკონომიკურად ბევრად უფრო ძლიერები არიან. რით შევძელით ახლა ჩვენ ამის დაკომპენსირება? მარტივი მოქალაქის ორგანიზებულობით, ექიმების პროფესიონალიზმით, პოლიციის პროფესიონალიზმით და გუნდური მუშაობით, ყველასი ერთად. ინფიცირებულ ადამიანებს სჭირდებათ სწრაფი გამოვლენა, სწრაფი მკურნალობა და სწრაფად სოციუმში დაბრუნება. მხოლოდ ასე შევძლებთ, რომ საქართველო იყოს წარმატებული ვირუსის კონტროლში, ვირუსის დამარცხებაში. ვირუსი თუ დაამარცხა, მსოფლიო უნდა დაამარცხოს ერთად გლობალურად. ცალკე აღებული სახელმწიფო აქ ვერაფერს ვერ გააკეთებს. საქართველო უნდა იყოს წარმატებული ვირუსის ეფექტურ კონტროლში და ეფექტურ კონტროლში თქვენი ფუნქცია ექიმებთან ერთად არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. ეს ეფექტური კონტროლი გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ეკონომიკა ნელ-ნელა გაიხსნას, რომ ნორმალურად ვიცხოვროთ. ტურისტი ჩამოვიდეს, ადამიანები სამსახურში დადიოდნენ, მშენებლობა გაგიზავდეს და ასე შემდეგ. ამას შემდეგ იცოდეთ, რომ თქვენი და რა კიდე თქვენი როლი მნიშვნელოვანია და საქართველოს უყოველთვის უნდა დარჩეს რეგიონში და ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე ეფექტურად მაკონტროლებელი ვირუსის გავრცელების სისწრაფის და გეოგრაფიის და ერთ-ერთი ყველაზე სუფთა ქვეყანა. მეტი სტუმარი და ტურისტი გჭირდება იმისთვის, რომ სულ უფრო და უფრო გავაძლიეროთ და სულ უფრო და უფრო მეტი ეფექტი მიიტანონ ჩვენ მოქალაქეებმა ოჯახში. პატივია და საამაყოა აი აქედან კიდევ ერთხელ მქონდეს შესაძლებლობა თითოეულ თქვენგანს მიულოცო პოლიციის დღე. ყველას ოფიცერს, რიგიც, პოლიციელს, შინაგან საქმეთა მინისტროს, სულ შემადგენლობას, მესაზღვრეს, მაშველს, მეხანძრეს, სულ ყველას. ბატონო ვახტანგ, თქვენს გილოცავთ პირველ რიგში, როგორც ამ უმნიშვნელოვანესი უწყების ღირსეულ ხელმძღვანელს.